ასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები სოფელ შუაფხოში პროგრამა ასწავლე საქართველოსთვის მონაწილეებს შეხვდნენ და მათ გაკვეთილებს დაესწრნენ. 2014 წლიდან პროგრამის მონაწილეებს ხელფასები გაიზარდა და მათი ანაზღაურება 1000 ლარი გახდა. გასულ წლებში მოხალისე მასწავლებლების ხელფასები 440 ლარიდან 750 ლარამდე მერყეობდა. პროგრამის ფარგლებში მოხალისე პედაგოგები მაღალმთიან რეგიონებში მიემგზავრებიან, სადაც კვალიფიციური კადრების დეფიციტია და სხვადასხვა საგნებს ასწავლიან. შეხვედრაზე ცენტრის წარმომადგენლებმა სასწავლო პროცესზე ისაუბრეს და ის პროექტები განიხილეს, რომლის განხორციელებასაც პროგრამის მონაწილეები მომავალში გეგმავენ. ხელფასი 400 ლარი თავიდან ამ პროექტში, შემდეგ გაიზარდა და გახდა 1000 ლარი. ძალიან სტიმულს გვაძლევს ეს საქმეს უმასწავლებლებს, მოტივაციაც მაღალია. პროგრამა დიდ როლს თამაშობს როგორც ადგილობრივი მასწავლებლებისთვის და ასევე მოსწავლეების, თვითონ ჩვენს მიერ წარგზავნილი მასწავლებლებისთვისაც, რადგანაც პროგრამის მონაწილეებს შესაძლებლობა ეძლევათ გამოავლინონ თავის შესაძლებლობები, ჩვენ ასევე მათ გაუზარდეთ ხელფასი, რომელიც ძალიან ზრდის მოტივაციას, რასაკვირველია.